કેપે კი რატომ ხარ შექმნილი? და რატომ არსებობ ამ ცხოვრებაში? შექმენი იმით, რომ Аллаხს ეთაყვანო. მაგალ მ Аллаჰმ თყვა. არ შემიქმნია ჯინები და ადამიანები, თო არა იმით რომ მე მეთაყვანონ. ჰუერა გასულებ თაყვანისცემას, სანამ არ დაემორჩილები Аллаხის ბრძანებას. გააკეთებ იმას, რასაც კი ბრძანებს და გაიმიჯნები იმას, რასაც კი კრძალავს. ის, ვინც აუმხედრდება თავის ხმერც, არ იმსახურებს, იყოს თაყვანისცემლის rank-ში. Wer iknebî Allahî şeşmartî mona, sanamar şeyi qvarerb da ganadideb mas da araperş çauziarerb. Mağalma Allahma tkva. Khalxtagan aryan isini, vins Allahis garda irçeven <imitation> tanasort da uqvart isini ise, rogorçunda uqvardet Allahî. Xoloîmat vins irçmunes, upro medat uqvart Allahî. Çeni Allahisad misiqvarulit imedoble mas da geşiniya misi. Şişi da imedi prinvelis prteps gaws. ცა გასორდება ფრთები, გასორდება პრინველი და შესრულდება მისი ფენა. თუ რომელიმე მათგანი აკლია, მას ეკნება დანაკლისი. ვერ იქნება ალაჰი ჩეშმარტი მონა, სანამ თაყვანისცემას არ აქცევ ცხორების წესად და არა უბრალო რიტუალად, რომელიც მეჩეთებში სრულდება. მაღალმა ალაჰმა თქვა: "უთხარი, ჩემი ლოცვა, შესაწირი, სიცოცხლე და სიკვდილი ალაჰს ეკუთვნის, სამყაროთა ღმერთს." ხალხისემა არის ალაჰის კანონის შესაბამისობაში მოიყვანო ეკონომიკური თანამშრომლობა, საზოგადოებრივი ურთიერთობები, საგანმანათლებლო პროგრამები და ცხოვრების ყველა მიმართულება. მაღალ მალახმეთ ყვა, ო თქვენ რომელთა სირცუნეთ, შედით მორჩილებაში ერთიანად. მუსლიმებს ნაბრძანები აქვს დაიცვან ისლამის ყველა ასპექტი და კანონი. მისი ყველა ბრძანებით საქმიანობა და ყველა აკრძალვებიდან შორს თგომა რამდენადაც შეძლებენ. ვერ მიახცევ სრულ თაყვანისცემას სანამ არ შეאסრულებ გულის თაყვანისცემებს, როგორიცაა გულწრფელობა და ნინდობა, ენის თაყვანისცემებს, როგორიცაა ზიქრი და ვედრება, სხეულის თაყვანისცემებს, როგორიცაა ლოცვა და მარხვა. ამიტომ შევსებ რზმენა. რზმენა არის ქული დამკિતება ენით წარმოთქმა და სხეულით საქმიანობა. ვერ იქნები ალაჰის მონა რეალურად, სანამ არ განაგგრძობთ აყვანის სემას სიცოცხლის ბოლო მომენტამდე. ჰასან ბასრიმ თქვა, ალაჰმა შეიწყალოს ის. ჩემო ხალხო, გააგრძელეთ. ალაჰს არ დაუდგენია მოწმუნე საკმისტვის ვადა, გარდა სიკვდილისა. შემდეგ წაიკითხა აიათი: "ეთაყვანე შენს ღმერთს, სანამ სიკვდილი მოგივა."